საღამო მშვიდობის ლოტოს მოყვარულნო და კვლავ ერთი კიდევ ლამაზი საღამო აგვისტოს თვის და ლამაზი რატომ საინტერესო ამბავია დღეს. საქართველოს ეროვნული ლოტერეის ონლაინ პლატფორმაზე მორიგი ლოტო 5.35 ოქროს ბურთის 2500-ე, შეგვიძლია ვთქვათ საიუბილეო 2500-ე ტირაჟი უნდა დავიწყო და კიდევ ერთი ფაქტია დღევანდელ დღესთან, ესე იგი როგორ დაემთხვა 2500-ზე ტირაჟი დღევანდელ დღეს, რომ 5 წელია რაც მე შემოუერთდი საქართველოს ეროვნული ლოტერეის კომპანიას და ვარ უკვე 5 წელი ლოტო 5.35 ოქროს ბურთის წამყვანი. აი ესეთი ამბავია დღეს და აბა შენ იცი ლოტოტრონ, დავიწყოთ? დავიწყოთ! 2500-ზე ტირაჟი 166,000 ლარზე მეტი ჯეკპოტით, აბა 5 წელია რაც გიყურებ და ზოგჯერ კარგად იქცევი და ზოგჯერ ძალიან გვაბრაძებ. ნახოთ დღეს რას იცავს. 1 2 3 პირიქით დავიწყე დღეს ათვლა, აი ასე. 2500-ზე ტირაჟი. აბა ყველა ვარიანტში წყალი არ გაუვა, ხუთი ბურთი ჩამოგორდება, მაგრამ ძალიან გაგვიხარდება დღეს განსაკუთრებულად 2500-ზე ტირაჟზე და თან 5 წელი უკვე ლოტოს ეთერს ვამშვენებ. აჰა, 35-ით დაიწყო მე მგონი. კი. ხუთიც რომ ჩამოაგორო, 5.35, 35. პირველი ბურთი 35 2500-ზე ტირაჟში. ვნახოთ აბა მეორე ბურთი რა იქნება. ოქროს ბურთი გამოუშვი რა, გაგვიხარდება ძალიან. აჰა, ნუ ჯერჯერობით თბილი ბურთებით აგრძელებს, 17-იც ხშირად მოდის ხოლმე, 35-იც ხშირად გვստუმრობს ხოლმე. 17 არის მეორე ბურთი, 2500-ზე ტირაჟი გვაქვს. აბა მესამე ბურთი რა იქნება? ოქროს ბურთი როგორ გაგვიხარდება? 26? არა, 29 არის, 29 არის მესამე ბურთი. დიახ, იქიდან ზოგჯერ კარგად ჩანს ხოლმე, ზოგჯერ ისე რა და ამიტომ ექვსიანი, ცხრიანი რომ მოგორავს ხოლმე, ბოლომდე არ ვარ დარწმუნებული მაგ ამბავში ხოლმე. აი ამ რიცხვში ნამდვილად დარწმუნებული ვარ, იმიტომ რომ 41 ვერ იქნება, 35-მდეა ჩვენი ლოტო, 14. მეოთხე ბურთიც გვაქვს დღეს, 14 და აბა ერთიანით დავასრულეთ დღევანდელი ტირაჟი. კი ბატონო, ერთიანი არის ბოლო ბურთი, 2500-ზე ტირაჟი, საბოლოო კომბინაცია ასეთია და გადავიმეოროთ, წავიდა. 35, 17, 29, 14 და 1. 35, 17, 29, 14 და 1, 2500-ზე ტირაჟი და შედეგები სულ მალე იქნება მეგობრებო. ლოტო.ჯი 5 წლის განმავლობაში ვაცხადებ თითქმის ყოველ დღე, მაგრამ თითქმის ყოველ დღე არა, იმიტომ რომ თანაწამყვანებიც ყავდა, ახლა თანაწამყვანები ვართ მე და ანანო და ლოტო.ჯი მეგობრებო ძალიან მაგარი საიტია, აი უკვე რამდენი წელია აუცილებლად ხვალ 6.42-ის მორიგი გათამაშება, ნახევარ მილიონ ლარზე მეტი და 200,000 ლარზე მეტი იქ ჯეკპოტი და მეორე კატეგორია და ლოტო.ჯი-ზე ონლაინ შეგიძლიათ შეიძინოთ. 609 გამარჯვებული და მხოლოდ მეხუთე და მეოთხე კატეგორია. ასე დავასრულეთ 2500 ტირაჟი. ვნახოთ აბა ხვალ რა იქნება, ერთი ლარი და 166,000 ლარზე მეტი გელოდებათ. ყველას მოგება.